აგნიშნული სამუშაოები ჩატარება გახორციელდა და ორ ეტაპად. სურვილის მიხედვით ჩავერთოთ ჩვენ ტერიტორიულ ერთეულში. ვინ არის გოხერხო? ერთ-ერთი გახორციელებული პროექტია ინფრასტრუქტურული. დევანდელის დომის მისესი განთავისუფლა. მე კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა თითოეულ ქვეყანას ესეთი აქტიური თანამშრომლობისათვის. დღეს გაიმართა მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგარეშეს ხდომა, ეს უკვე არის მეხუთე ხდომა მიმდინარე წელს. განხილული იყო, განსახილველად წარმოდგენილი იყო ხუთი საკითხი, ხუთივე საკითხზე დადებითი გადაწყვეტილება იქნა მიღებული.